ახალგაზრდაო. ბარათი წარმოადგინეთ. წარმოადგინეთ ბარათი. წარმოვიდგინეთ. თეთრი ბარათი რატომ არის? არ ვიცი, ასეთი დიზაინით დამიმზადეს. ალბათ დაიმსახურე. საიდან მოდიხარ? ო, არ ვიცი, მაგრამ ისე ყველაფერი თეთრი იყო. თქვენ? მე საიდან მოდივარ, აქ დახვდი. რა ქვია ეს სახელი? მე სანდრო მქვია და შენ რა ქვია ძმო? აშოტები გაბარო? არა, სახელი მაინტერესებს უბრალოდ. კონტრო, ლიორი. სასიამოვნო ბატონო კონტრო. რა გნებავთ? რა მნებავს და ჯარიმა უნდა გამოგიწეროთ. აა, არა, საბერძნეთის ზარადან გამოიწერო თქვენ. იაფი დაგიჯდება ძმო. იაფი, მაგრამ ეხლა უნდა გამოგიწეროთ. ეხლა რატო? იმიტომ რომ ბარათი არ გქონდა გატარებული. კი, მაგრამ რა გატარებული? მე არ მყავდა გამტარებელი. მატარებელი? რა მატარებელი? რა მატარებელი და ვაგონიდან ჩამოხვედით ბიზნეს კლასით ეხლა. არა, მე არ ჩამოვსულ ვარ ძმაო. აბა? მე ჩამოვფრინდი. სადროლური ისე თურქეთიდან ძმაო. თურქეთიდან? თურქეთიდან. ანტალიიდან ძმაო. ესენი როდის გამოვიდნენ ოთახებიდან? დროზე შეაჯიმივინეთ ამ ყლეებს ოთახებში უკან. ისე გაასწორო ანტალიამ? უფ. იცი იქ ისე ყველაფერი როგორ სუფთა და თეთრი იყო.